ეს მაგივრად ქარიშხალი ემერთება და ნების ნაცვლად უხმარეს გარემოუწავი. და ჭკნება სიყვარული უკანასკნელი. ჭკნება მწუხარედ, ნაზად, მაგრამ უსიხარულოდ. და არ არსებობს ამ ქვეყანაზე დიდ უკვდავება, დიდ უკვდავებაც არ არსებობს უსიყვარულოდ. ეძღვნება ირინას. მიკროფონი გამოვარდი. ისევ ნამჯი ფიქისფერია, ბუჩქებიანა მინდორი. მაიმე ვინ მოგვიყვანა ქეთი ეს? დამიჭერია პეპლები დიდრონ, დიდრონი. წყაროზე კვალი დამიმჩნევია, ჩქერები მისვავს ცივ-ცივი. ამ წყაროს ეხლა ჩემორჩენია ერთი გოგონა სიცილე. არ მოიშალა ირინამ არას შავი თვალების ბრიალი, არ მოიშალა, არ მოიშორა ტუსე ღიმილი მზიანი. ხო და იყო და არა იყო რა გასაკვირი რა იყო, მოვიდა ბიჭი და წაიყვანა კოხტად მორწოს ირინა. იყო სროლა და სოფლად ხარობდნენ, მღეროდნენ, ხარობდნენ ღამის მთევლები. ნეტავ რა იყო, ან რას ნიშნავდა მისი ბავშვური ცრემლები. ახლა ამ ბუჩქებს რომ შლიალებენ, ბავშვივი თავზე ვევლები, ირინას კაბით დაფარფატებენ. დიდრონ, დიდრონ პეპლები. გაუმარჯოს. ბრავო, ბრავო! იყოს.